გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. მე მალხაზ რეხვიაშვილი ვარ და დეონი გაცემას მარიამ ტაკიძესთან ერთად წავიყვანთ. გამარჯობა, მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშტეგებს. დღეს გამთენიისას დილის 5:00-ზე ტევე პირველის წინააღმდეგ კიბერ შეტევა განხორციელდა. კიბერ უსაფრთხოების ექსპერტი ანდრო გოცირიძე შემოგვიერთდება და მასთან ერთად აღნიშნულ საკითხის დეტალებს მოვიხილავთ. გადაცემის მეორე ნაწილში სურსათის უნებლობაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი ეკატერინე ბურკაძე სურსათის უნებლობის ექსპერტი იქნება და მოვიხილავთ სუნელებსა და მათ რეალიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებს. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ვართ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგძლიათ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს თემებთან დაკავშირებით და აგრეთვე მოგწეროთ საკითხები, რომლებიც თქვენ გაინტერესებთ. მაშინ ასე გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე. პირველი თემა ტევე პირველის წინააღმდეგ განხორციელებული კიბერთავდასხმის შესახებ იქნება. ამ ეტაპზე ცნობილი ინფორმაციით ეს შეტევა მიზნად თანხის გამოძალვას ისახავს, რის შესახებაც ტელეკომპანიას ელექტრონულ ფოსტაზე მიწერეს და პირვანდელი მდგომარეობის დასაბრუნებლად თანხის გადახდა მოთხოვეს. რას წარმოადგენს ეგრეთ წოდებული კრიპტოვირუსი, რა უნდა გავაკეთოთ, რომ თავიდან ავიცილოთ მსგავსი პრობლემები და რა წესებს უნდა დავემორჩილოთ, რათა ჩვენი ონლაინ საქმიანობის გამო ჩვენც არ აღმოჩნდეთ მსგავსი თავდასხმის მსხვერპლი. ანდრო გოცირიძე იქნება ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო ანდრო, როგორ გესმით ჩვენი ხმა? ბატონო ანდრო, მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. შევამოწმოთ კიდევ ერთხელ, როგორ გესმით ჩვენი ხმა? ბატონო ანდრო, ჩვენ აღვნიშნეთ დღევანდელი შემთხვევა ტევე1-თან დაკავშირებით, კიბერთავდასხმა განხორციელდა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის ამ ბოლო პერიოდში პირველი შემთხვევა მსგავსი თავდასხმის. რომ გვითხრათ, შევაჯამოთ, რასთან გვაქვს საქმე და სად შეიძლება ვეძიოთ მიზეზი ამ ყველაფრის? ბატონო ანდრო, ტექნიკური ხარვეზია, თავიდან დაგიკავშირდებით, სამცხეროდ ცუდად ისმის თქვენი ხმა, თავიდან დაგიკავშირდებით ჩვენი პროდიუსერი, მანამდე კი რო გავიხსენოთ, რომ მანამდე კიბერ თავდასხმის სხვერპლი გახდა TBC ბანკი, რომელმაც ინფორმაცია ამის შესახებ მიაწოდა შესაბამის სახელმწიფო უწყებებს, თუმცა გამოძიებას არ მიუღწევია რაიმე წარმატებისთვის. დღეს სწორედ ამ თემას გამოეხმაურა ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, რომელმაც განცხადება გაავრცელა, რომ იმედია ამჯერად არ გაჭიანურდება გამოძიების პროცესი და ამჯერად მაინც გავიგებთ, ვინ იდგა კონკრეტული თავდასხმის უკან, იმიტომ რომ ძალიან აქტუალურ საკითხს ეხება. განცხადებაში ასევე აღნიშნულია გურიანიოსის შემთხვევა და სწორედ აი ამასთან შედარებით არის ხაზგასმული ის მოსაზრება, რომ იმედია ამ შემთხვევაში მაინც გამოძიება შესაბამისად დაინტერესდება და შესაბამისად გავა კონკრეტულ შედეგამდე. თან ფაქტობრივად ერთ წელზე ნაკლებია დარჩენილი არჩევნებამდე, ხო და ახლობთ ერთი წელია საარჩევნო კამპანიამდე დარჩენილი და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ დროს მედია საქმიანობას. ჩვენ ვნახეთ, როგორი მოწყვლადი იყო სხვა ევროპული სახელმწიფოების მედია სივრცე წინასაარჩევნოდ და იგივე არ უნდა განმეორდეს ამ ქვეყანაშიც. პრინციპში სწორედ ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ ბატონ ანდროსთან, რომელიც როგორც ხვდები ხაზზეა. ისე ბატონო ანდრო, გესმით ჩვენი? კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველი კითხვა, რომელიც დაგისვით, სწორედ მდგომარეობის ზოგად აღწერას ეხებოდა, რა ხდება, რა ვითარება ტევე1-თან დაკავშირებით და რამდენად რეალურია საფრთხე, რომელსაც ჩვენ წავაწყდით? მაურე პროგრამული უზრუნველყოფა, რაც იმით ხასიათდება, რომ შიფრავს მონაცემებს და ამ შემთხვევაში ანალიზურებს კიდევაც მონაცემებს. ინფიცირების ძირითადი გზა არსებობს, შესაძლებელია იყოს როგორც მომხმარებლის შეცდომა, ასევე მიზანმიმართული ჩანერგვა ამ ტიპის მალვარეებს.
ბატონო ანდრო, როგორც უკვე საუბრის დროს აღვნიშნეთ, ჩვენს განსაკუთრებით ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი პერიოდია, ამ დროს მნიშვნელოვანია მედია გარემო როგორია ქვეყანაში და საინტერესოა გარკვეული რჩევებიც ასევე ჩვენთვის, რა უნდა გავითვალისწინოთ და რა არის საჭირო იმისთვის, რომ უსაფრთხოდ შეძლოს სხვადასხვა მაუწყებელმა ეთერში გასვლა ყოველგვარი შეფერხების გარეშე. ეს სწორი აქცენტია, მადლობა ამ შეკითხვისთვის. მნიშვნელოვანია ეს შემთხვევა კიდევ იმისთვისაც არის, რომ ჩვენ ვართ ჩვენების განვითარების გადამწყვეტ ეტაპზე. წინ არის 2020 წლის არჩევნები, მასმედიის საშუალებები, ასეთი მაუწყებლები, ერთ-ერთი ძირითად სამიზნესთან მოადგენენ შეიძლება შეტევები, შეიძლება იყოს სხვა კრიმინალური თავდასხმებიც. ორ შემთხვევაში ტელევიზიის ჟურნალისტების კიბერუსაფრთხოება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძალა, როგორც ჩანს 2020-მდე ის პრობლემას კი არ დაკარგავს, პირიქით უფრო მეტ აქტუალურობას შეიძინეს. ასეთ შემთხვევაში ზოგადი რჩევები ევროპული საუკეთესო პრაქტიკას ეხება, რომ ბიზნესმა და ამ შემთხვევაში მასმედიის წარმომადგენლებმა მნიშვნელოვანი როლი მოთამაშა კიბერუსაფრთხოებას, როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე ცნობიერების ამაღლების, თანამშრომლების კვალიფიკაციის ამაღლების კუთხე, ვინაიდან 85% ცნობებისა და ამატებული კიბერშეფერებისა ნახლავ სწორედ ადამიანურ შეცდომაზე, ადამიანურ ცნობის მომავლობაზე, ან არასათანადო ცოდნაზე დამოკიდებული და სწორედ ისეთი მნიშვნელოვანი ჰაკინგიც კი, როგორც მაგალითად იყო დემოკრატიული პარტიის კონგრესის სერვერების გატეხვა ამერიკული შტატების არჩევნების წინ რუსული კიბერაქტორების მიერ, სწორედ ძალიან მარტო ფიშინგზე იყო დამყარებული. ფიშინგი არის ტექნოლოგია, რომელიც იყენებს ბუნებრივობას, ადამიანურ ცნობის მოყვარეობას და ამ გზით ხდება მაგალითის ჩაყენება, ჩასმა საკომუნიკაციო სისტემების სერვერებში. ბატონო ანდრო, ჩვენი სახელმწიფოს შესახებაც რო ვისაუბროთ, გარდა იმისა, რომ ბიზნესი შეიძლება მზად არ არის, მსგავსი გამოწვევების ხომ ფაქტია, რომ არ აღმოჩნდა ტევე პირველი მზად მსგავსი საფრთხისაგან თავის დასაცავად, ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი ევროპული სახელმწიფო, როგორც თქვენ ახსენეთ, და ამერიკის შეერთებული შტატები, მათ შორის საკმაოდ სუსტი იყო წინასაარჩევნო პერიოდში, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობის თავდასხმა ვნახეთ ჩვენ წინასაარჩევნო გარემოზე ზემოქმედების მოხდენის მიზნით. ჩვენი ქვეყანა რამდენადაა მზად, მით უმეტეს იმ პირობებში, როცა კიბერ თავდასხმების გამოძიება, მისი ფარულობის გამო და რაღაც დამნაშავის მოძებნა ყოველთვის უფრო რთულია, ხოლო მე აღმოჩნდება, რომ რაღაცა ან სომხეთის ციხიდანაა გაკეთებული ეს თავდასხმა, ან რომელიმე რუსული ქალაქიდან. ჩვენი სახელმწიფო რამდენადაა მზად, რომ ამას გაუმკლავდეს იგივე კიბერუსაფრთხოების ეროვნული ბიურო, რომ გვაქვს, აი, რამდენად არის მზად იმისთვის, რომ საფრთხეებს გაუმკლავდეს? რამდენიმე მიმართულებას გამოყოფილს გახლავთ, რომ აბსოლუტურად აღნიშნეთ, ასეთ სახელმწიფოს არ აქვს სრული იმუნიტეტი კიბერთავდასხმების წინააღმდეგ. ამის ნაკელი მაგალითია ამერიკის არჩევნები, დასავლეთ ევროპის არჩევნებში რუსული ჩარევა. მოულება გახლავთ, რუსეთის ტრენდია უკვე არჩევნებში, ან რეფერენდუმებში, ან ესეთი ელექტრონიზმის მიცემით დამახასიათებელ ფაქტორებს, კიბერჩარევები, კიბერთავდასხმების შედეგად ჩარევები. და მესამე გახლავთ ის, რომ თავისთავად კიბერდანაშაულის გამოძიება საკმაოდ რთული საკითხია, თუმცა აქ შესაბამისი შესაძლებლობა, რომ შესაბამისი მუშაობის პირობებში მარტივ გახსნა დანაშაულის ციფრულად მდგომარეობს იმაში, რომ ის, რომ რომელიმე აი მისამართიდან ხორციელდება კიბერშეტევა, კიდევ არ ნიშნავს, რომ მისამართი არის რეალური და ეს არ არის თქვა ზუმბირებული კომპიუტერი, ან ჰაკერმა არ შეცვალა საკუთარი აიდენტიფიცირებული მონაცემები, მაგრამ მოძიება მათ შესაძლებელია და რასაკუთრებელია საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში ყოველთვის დგება ხოლმე ყოველთვის არა, მაგრამ ჩვენია, როდესაც როგორ გვიგინდება შეცვლები. უკანასკნელ პერიოდში ჩვენ მაშინა გასახლდა სამინისტრო, ორი კიბერ დანაშაული გახსნა რამდენადმე მასშტაბური წინათოში. შესაბამისად, შესაბამისი მუშაობის პირობებში არსებობს ყველანაირი შესაძლებლობა წინაპირობა იმისა, რომ დანაშაული იყოს ძალიან დროულად გამოყენებული. კიდევ იმეორებს, თუ საქმე ჰქონდა დანაშაულთან და არ იყო კიბერ ინციდენტი, რომელიც დანაშაულს არ გულისხმობს, მაგრამ ყველა ხოლმე სისტემაში. ბატონო ანდრო, ერთი კითხვაც მინდა, რომ დაგისვათ სანამ დაგემშვიდობებით. პოლიტიკურ მდგენელზე მინდა კითხოთ, ჩვენ ხედავთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს რესურსები, რომ კიბერდანაშაული
გამოიძიოს და ამისი მაგალითი არის ბოლო პერიოდში გახსნილი რამდენიმე საქმე, 4-მაურიანი საქმე, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ აი მაგალითად TBC ბანკის განცხადება კიბერ თავდასხმასთან დაკავშირებით დარჩა ფაქტობრივად რეაგირების გარეშე, ხომ არ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური ნება არის უმნიშვნელოვანესი ასეთ საქმეებში და რამდენად რეალურია, რომ თუ არ იარსებებს პოლიტიკური ნება, რაღაცა სისტემამ თავისით დაიცვას პირველი TBC ბანკი, თუ იმედია არ დაგჭირდება, მაგრამ აჭარის ტელევიზია. სწორედ ამიტომ მოგახსენებთ, რომ შესაბამისი მუშაობის პირობებში და თანამშრომლის გახსნის ყოველგვარი შესაძლებლობა არსებობს და არსებობს მაღალი ალბათობა გახსნისა. თუმცა ობიექტურად მიგვითხოს ამინიშნოს, რომ კიდევ თანამშრომლის საკმაოდ გასაგებია, ამიტომ არ ხდება სკრუპულოზული მუშაობა და თავისთავად ცხადია საგამოძიებო მოქმედებების პირად თავისუფალი უნდა იყოს პოლიტიკური პროცესი. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ წინასაარჩევნო პერიოდში მასმედია, პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკური პროცესის მონაწილე შეიძლება აქტიურად შეტევის ცხრილი, თავისთავად ცხადია სახელმწიფომ, როგორც გარანტმა საფრთხეების უნდა შეცვლას პირობები, როდესაც დანაშაულის პოზიცია იყოს მაქსიმალურად მაღალ დონეზე აყვანილი ერთისთვის, როგორც პირი დანაშაულის გამოძიება შეტევილი, და იმედან დღეისთვის კმაოდ დაბალი მაჩვენებელი გვაქვს კიბერ დანაშაულის გახსნადობისა. დიდი მადლობა ბატონო ანდრო, რომ გამონახეთ დრო და იყავით ჩვენთან ერთად. ანდრო გოცერიძე, კიბერუსაფრთხოების ექსპერტი, გვერთვებოდა საკმაოდ აქტუალურ საკითხზე. დღეს დილიდან ყველა ამ თემაზე საუბრობთ და პირველი გახდა კიბერ თავდასხმის მსხვერპლი. ჩვენ კი გადავალთ გადაცემის შემდეგ თემაზე. რაც შეეხება შემდეგ თემას, ეს არის სურსათის უვნებლობა. ჩვენ ყოველდღურად დავდივართ ბაზარში და ყიდულობთ უამრავ პროდუქტს, თუმცა ყოველთვის არ არის დაცული ამ პროდუქტების შენახვისა და რეალიზაციის წესები. ამ ეთერიდან სურსათის უვნებლობაზე და მის სხვადასხვა ასპექტზე არაერთხელ ვისაუბრია. ამჯერად ჩვენს ობიექტივში სურნელები და მათი რეალიზაციის საკითხი მოხდა. ეკატერინე ბურკაძე, სურსათის უვნებლობის ექსპერტი შემოგვიერთდება და მასთან ერთად მიმოვიხილავთ, თუ რა მდგომარეობაა მაგალითად ჩვენ ქალაქში და არამარტო ქალაქში, სახელმწიფოში ამ მიმართულებით. მოგესალმებით ეკატერინე, როგორ გესმით ჩვენი ხმა? კარგად მესმის, მოგესალმებით. თემაზე საუბარი რო დავიწყოთ, საინტერესო და მიმოვიხილოთ ზოგადად ჩვენს ბაზარზე არსებული მდგომარეობა, რა წესები თუნდა იყოს დაცული, ასე ვთქვათ, სუნელები და სანელებლების, როგორც წარმოება, ასევე რეალიზება და რამდენად ვიცავთ ამ წესებს. ძალიან აქტუალური საკითხია და კვირას ვიყავი ბათუმში თქვენთან. ზუსტად აგრარულ ბაზარში მოვხვდი და თვალში მოვხვდა ესე უკონტროლოდ გაყიდული სუნელი. ეს თემა დაიწყო კარგახანია, ჯერ კიდევ 2015 წელს ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტმა გამოაგზავნა სპეციალური წერილი. ჯერსერთი ადგილზე გააფრთხილა ქართველები, რომ გაეკონტროლებინათ რას მიირთმევენ და განსაკუთრებით სუნელი, რომელიც საქართველოდან ჰქონდათ ჩატანილი. მათთვის იყო ეს გაფრთხილება, რადგან ზუსტად საქართველოდან ჩასული ბავშვებს ან იქ დაბადებულ ბავშვებს, რომელთა მშობლებიც ქართველები იყვნენ, ძალიან მაღალი, რამდენიმე ათეულჯერ მეტი ტყვია დაუფიქსირდა სისხლში, რაც საგანგაშო არის. და ეს წერილი ასევე გამოიგზავნა საქართველოში, მაგრამ სამწუხაროდ რამდენიმე წლის განმავლობაში მასზე არანაირი რეაგირება არ მომხდარა. მხოლოდ 2017 წელს, როდესაც ფართო გაშუქება მოყვა, თავისუფლების ხმამ გააშუქა, სოციალურ ქსელში გაშუქდა და არაერთი სიუჟეტი გაკეთდა ამაზე, ანუ რეალურად სოციალური წნეხის ზეგავლებით გააქტიურდნენ მაკონტროლებელი ორგანოებიც და 2018 წლის 7 თებერვალს გამოიცა სპეციალური დადგენილება ნომერი 73, თავრობის დადგენილება, სუნელებით ვაჭრობის სპეციალური წესი შეიქმნა და ამ წესის თანახმად აიგრძალა ფიზიკური პირების მიერ სუნელების გაყიდვა, მხოლოდ ინდმე წარმეებს მიეცათ ამის უფლება, სუნელები უნდაყოფილიყო აუცილებლად შეფუთული და ეტიკეტირებული, ეს ეხმარება მაკონტროლებელს, რომ მიკვლევადობა დაადგინოს, ანუ ზუსტად დაადგინოს წარმოშობა სუნელის, და ეტიკეტირება უნდა ყოფილიყო ეროვნული კანონმდებლობის მიხედვით. ან უშუალოდ მომხმარებლის თვალწინ, ასე ვთქვათ, მთლიანი პროდუქტი უნდა დაბქულიყო, რათა დაინახა მომხმარებელს რა პროდუქტი მიაქვს სახლში და ეს, ასე ვთქვათ, ხელს შეუშლიდა ფალსიფიკაციას.
შესაბამისად გაიცა მითითებები, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს მიეცათ მითითებები, რომ აღეკვეთათ და განეხორციელებინათ ამ მთავრობის დადგენილების შესრულება და აღსრულება. ხალხატონ ეკატერინე, თქვენ ახსენეთ ეს 2017 წლის დადგენილება 17 თებერვალი. დიახ. თუმცა დღესაც გვხვდება მსგავსი ფაქტები ბაზარში და რა არის მთავარი პრობლემა? ანუ შესრულება, აღსრულებაშია პრობლემა თუ სად უნდა ვეძიოთ, ასე ვთქვათ, მთავარ საკითხიდან გადახრას. აღსრულება, როგორც ბევრი სხვა კანონი, ბევრი კარგი კანონი გვაქვს ქვეყანაში, უბრალოდ აღსრულების სერიოზული პრობლემა გვაქვს სამწუხაროდ და აღსრულების პრობლემა მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლების ბრალი შეიძლება არ იყოს, ყველა დაინტერესებული მხარეს ცოდავთ ამაში, მათ შორის მომხმარებლები, მათ შორის ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც ამას ყიდიან და მაკონტროლებელიც, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იგივე ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ გამოგზავნილ რეკომენდაციაში პირდაპირ წერია, რომ მაკონტროლებელმა შესაბამისმა უწყებებმა რუტინულად, ანუ მუდმივად უნდა მოახდინოს მოსახლეობის ინფორმირებულობა და ამ პრობლემის აქტუალობაზე საუბარი. ანუ მაგალითად რუტინულად ჩვენ ხედავთ სიგარეტის აკრძალვასთან დაკავშირებით გაფრთხილებას, ხო? პირდაპირ ნებისმიერი ფილმის პურობის წინ ჩვენ ხედავთ ამ ინფორმაციას. შეიძლება აი ეს ყველა ფილმის და ყველა მოვლენის და გადაცემის წინ და ბოლოში არ იყოს ეს გაფრთხილება, მაგრამ საკმაოდ ხშირი, ინტენსიური შეხსენება უნდა მოხდეს მოსახლეობისთვის, რომ მათ ყურადღება მიაქციონ, რას მიირთმევენ და ეს მარტო სუნელს არ ეხება, პრინციპში ზოგადად სურსათის უნებლობაზე ცნობიერების ამაღლება უნდა ხდებოდეს ყოველდღიურად. ტყვია არ არის მხოლოდ სუნელში, სამწუხაროდ, ტყვია შეიძლება აღმოჩნდეს და აღმოჩენილა სააგენტოს მიერ სხვადასხვა სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში განხორციელებული ანალიზების პირობებში, რძეშიც, ხორცშიც და სხვა პროდუქტებშიც, მათ შორის წვანილშიც და ასე შემდეგ. ანუ ამაზე მუდმივად უნდა ხდებოდეს შეხსენება, რომ მოსახლეობამ არ იყიდოს უკონტროლო ადგილას, არ იყიდოს ქუჩაში. დღეს ყოველდღიურად რას ხედავთ, მაგალითად, რომ საზამთრო იყიდება ნებისმიერ საქართველოს ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერ გზატკეცილზე იყიდება უამრავი ხილი და ბოსტნეული, ხო, ბაღჩეულობები მათ შორის, და ეს გარევაჭრობა არ ეკუთვნის სურსათის ეროვნულ სააგენტოს საკონტროლებლად. წესით ამის აღკვეთას უნდა აკეთებდეს პოლიცია და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. სააგენტოს რაც შეუძლია რომ გააკეთოს, არის ის, რომ გაატაროს ქმედითი ღონისძიებები, შეხვედრები მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელობასთან, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, პოლიციასთან და აუხსნას მათ იმ პასუხისგებელ პირებს, თუ რა რისკის წინაშე დგას მოსახლეობა, როდესაც აი ესეთი უკონტროლო ვაჭრობა არის ქუჩაში. ქალაქ ეკატერინე, ჩვენ საუბრობდით ტყვიაზე და ტყვია არ არის მართლა ისეთი მხოლოდ ერთი პრობლემა სუნელების ვაჭრობასთან დაკავშირებით, თუმცა ყურადღება მიიქცია სწორედ ტყვიის საგანგაშო სტატისტიკამ, რომელიც ჩვენ არ ვიპოვია, ის ამერიკელმა პარტნიორებმა მოგვაწოდეს. ამის შემდგომ იყო მათ შორის ლორა თორნტონის NDI საქართველოს ოფისის დირექტორის განცხადება, რომ მასაც აღმოაჩნდა ტყვიის შემცველობა ნორმაზე მაღალი და სწორედ ასე მოხდა ყურადღების მიქცევა ამ პრობლემისადმი. მაგრამ გარდა იმისა, რომ რეალიზება ხდება, რა ვიცით იმის შესახებ, სად მზადდება და რამდენად დაცული არის დამზადების დროს ის პირობები, რომლებიც იყოს დაცული? აი წარმოშობის შესახებ ვიცით რაიმე? ეს დაუშვათ ფეხუთა ცელოფანში და თავი მოუკოჭა, ასე გლეხურად რო თქვა, თავი მოუკოჭა შეიძლება ცელოფანს და მტვერი აღარ ეყრება, მაგრამ რა ვიცით მანამდე სადა წარმოსაც შეინახა, სად დაასაწყობა და ახლა კი არ ეყრება მტვერი, მაგრამ რამდენად უნებელი არის ამის შესახებ ინფორმაცია, როგორ უნდა გავიგოთ, რა კეთდება ამისთვის, რომ ეს ვიცოდეთ? ამას კიდევ მოყვა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. 1578 ბავშვის სისხლის შემოწმდა მთელი საქართველოს მასშტაბით და საგანგაშო შედეგები დაიდო. 51%-ზე მეტი ბავშვი აღმოჩნდა დასაშვებს ღარზე მეტი ტყვიის შემცველობა და სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი აღმოჩნდა აჭარაში და გურიაში.
და უცნაურად თბილისში მხოლოდ 30%. ანუ დიახ, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ მხოლოდ ბოლოში გაყიდვა. ქალთო ეკატერინე, ხმა დაიკარგა თქვენი. სამწუხაროდ ხმა არ გვესმის, თუ შეიძლება რომ. აი, გესმით ჩვენ ქალთო ეკატერინე? გესმით ჩვენ? ტექნიკური ხარვეზია პროდიუსერებს ვთხოვრო გამოასწორო, ჩვენ პრინციპში შეგვიძლია სანამ ხარვეზი გამოსწორდება მანამდე გავაგზავნოთ ეს თემა ჩვენი ჟურნალისტის ლევან დევაძის და ჩვენი პროდიუსერის კოჩა კვაჭაძის გადაღებული კადრები გადიოდა ამ ინტერვიუს პარალელურად, სადაც ჩანს რა პირობებში ხდება გაყიდვა, რეალიზება უცხოსუნელების მაღაზიებში და ბაზრებში. გესმის ჩვენი ხალხონი ეკატერინე? დიახ, მესმის. შეგიძლიათ გააგზავნოთ საუბრობ ბოლო რამდენიმე წიანდება არისმოდა და დავაბრუნდები იმას, რომ ბოლო ეტაპზე, გაყიდვის ეტაპზე კონტროლი ხანდახან თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, არის ძალიან გვიანი და აქ უკვე კონტროლი ყველა ყოველთვის რელიგიები და ყოველთვის ნიშნ ვერ აიღებ. ამიტომ როგორც ნებისმიერ სხვა სურსათთან დაკავშირებით, კონტროლი უნდა იყოს ფელი სასურსათო ჯაჭვის გასწვრივ ფერმიდან სუფრამდე. ანუ პირველადი წარმოების კონტროლი, სად მოხდა ამედლეულის მიძიება, როგორ მოხდა მოყვანა. საქართველოში მოყვანილია ეს მწვანილი წიწაკა სხვა რამ, თუ შემოტანილია, აქედან უნდა დაიწყოს აუცილებლად კონტროლი. მოყვანისას როგორი წყლით მოიწყა, როგორ ნიადაგზე გაიზარდა, როგორი მცენარეთა დაცვის საშუალებები გამოიყენა ფერმერმა, გლეხმა, ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს საბოლოო პროდუქტში აღმოჩენაზე. შესაბამისად, პირველადი წარმოების კონტროლი ნახვაში საერთოდ არ ხდება. ანუ არავის გლეხს სახლში არავინ უკაპუნებს, არც ფერმერს, არც რეგისტრაციას ქონს, რაც უნდა დიდი რაოდენობით მოყავდეს მწვანილი ან წიწაკა ან ამის ხარისგან ცნელები მზადდება და ის აბსოლუტურად უკონტროლოდ აბარებს ამ ნედლეულს გადამამუშავებელ საწარმოს. გადამამუშავებელ საწარმოს ზონებზე უკვე მეტნაკლებად გვაქვს კანონმდებლობის ვალდებულება, რომ ის იყოს რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი, იმ მეწარმე იქნება თუ შეპესე თუ რამ სხვა ფორმით, უნდა იყოს აუცილებლად რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორი და მასზე უკვე ხორციელდება სახელმწიფო კონტროლი, მაგრამ მხოლოდ ზოგად ჰიგიენასთან დაკავშირებით, ანუ რამდენად არის ზოგადი ჰიგიენის წესები დაცული და პერიოდულად აკეთებენ ლაბორატორიულ ანალიზს და კვლევას. კვლევადობენ ნედლეულის საიდანაა და საბოლოო პროდუქტის კვლევას, მაგრამ სრული სასურსათო ჯაჭვი ფერმიდან სუფრამდე არ არის დაკონტროლებული და სამწუხაროდ კიდევ ძალიან დიდხანს იქნება ეს პრობლემა აქტუალური და ასევე არ არის დაკონტროლებული, როგორც გითხარით, გარე ვაჭრობა. და ეს რატომღაც ისეთ ხასიათს იღებს ხოლმე საარჩევნოდ ვაძლევთ უფლებას, რაღაც დღესასწაულებზე ვაძლევთ უფლებას, რომ უკონტროლოდ გაყიდან, მერე უცებ გახსენდება ისე, რომ უნი კონტროლის საჭიროა და ალაბმას ვაკეთებ. ანუ მიდგომა უნდა იყოს მდგრადი, მიდგომა უნდა იყოს თანმიმდევრული და მიდგომა უნდა იყოს რისკი უნდა იყოს შეფასებული ფული სასურსათო ჯაჭვის ქალები ნებლეულის წარმოებიდან პირველადი წარმოებიდან ებული საბოლოო პროდუქტის კონტროლით დასრულებული და თუ გვინდა ევროპა ის პრინციპები, რომელიც ევროპას აქვს ფერმიდან სუფრამდე კონტროლის და ბიზნეს ოპერატორის თვითკონტროლის სისტემა, შეუძლებელია მაკონტროლებელი მიხვიდე და ჯოხით უკაპუნო ყოველ ჯერზე, ამის რესურსი ნამდვილად არ გვაქვს. ამიტომ ევროპაში არის ესეთი პრინციპი, საფრთხის ანალიზის და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის პრინციპები, რომელიც სავალდებულოა ნებისმიერი ტიპის ბიზნეს ოპერატორისათვის. სამწუხაროდ საქართველოში ეს სავალდებულოა მხოლოდ რძის თერმული დამუშავებისთვის, სასაკლაოსთვის და თხილისთვის. ყველა დანარჩენი სექტორი მოწყდება მხოლოდ ზოგად ჰიგიენაზე, რაც საბოლოო მომხმარის დაცულობას არ უზრუნველყოფს. ქალბატონო ეკატერინე, როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება იყოს კონტროლი ფერმიდან სუფრამდე ამ ჯაჭვის თავიდან ბოლომდე, თუმცა ასევე საინტერესოა თქვენ რა რჩევები გექნებათ ჩვენი მოქალაქეებისთვის, რას უნდა მიაქციონ ყურადღება, როდესაც ისინი ცდილობენ შეიძინონ სუნელები თუ სხვადასხვა სახის სანელებლები და ვის უნდა მიმართონ იმ შემთხვევაში, თუ კი რაიმე სახის დაზიანებას თუ გასაკონტროლებელ
გარემოებებს აღმოაჩენენ. თითქმის როგორც თქვენ თქვით, კანონი არსებობს, აღსრულება არ ხდება და მათ შორის ალბათ მოქალაქეების ვალიცაა, რომ დაუძახოთ შეზამის უწყებებს და ვაიძულოთ, აი ვის დაუძახოთ და ამაზე ვისაუბრე მე, რომ ყველა ჩართული მხარე არის პასუხისგებელი გარკვეულწილად, როგორც მომხმარებელი, ასევე გადამამუშავებელი, ასევე მაკონტროლებელი. მაკონტროლებელი ამ ეტაპზე ქვეყანაში არის რუსეთის ეროვნული შეაგენტო და მისი ცხელი ხაზის ნომერია 15.01. შეზავანზე მომხმარებელს აქვს საშუალება რომ დარეკოს. რა როდესაც საუბრობ კონტროლზე მე მოსმოგ ჯარიმებს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კონტროლი უნდა გამოიყენებოდეს პირველ რიგში ცნობიერების ამაღლების მიზნით. თვითონ მეწარმე უნდა გავზარდოთ, ფერმერი გლეხი უნდა გავზარდოთ, ვაჩვიოთ იმას, რომ მან პასუხი აგოს თავის ხმებაზე და არა მაინდამაინც კონტროლჯერზე ეს იყოს ჯარიმა და ბიუჯეტის შევსების საშუალება. პირველ რიგში მათი და მათი მოტივაცია ის აქვს მნიშვნელოვანი, რომ თავად მისმოდეთ თავის ხმებაზე, რომ სხვა ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს შეიძლება ზიანი მიაყენოს. მომხმარებლებმა პირველ რიგში უნდა იყიდოს შეფუთვის ეტიკეტიან პროდუქტი, რომელზეც უკაფიოთ ჩანს და ეხლა ძალიან კარგი დრო მოდის მომხმარებლებისთვის და ამაზეც ყოველდღიურად წესით უნდა გვესმოდეს შესაბამისი უწყებისგან, რომ 1 სექტემბრიდან ამოქმედება დადგენილება სამას ერთი. მომხმარებლისთვის რუსეთის თაობაზე ინფორმაციის უწოდების შესახებ. სააგენტო ხდება ბიზნესს, ატარებს ცნობიერების შესამაღლებელ ღონისძიებებს, მაგრამ არ ახდენს მომხმარებლის ინფორმირებას, რომ 1 სექტემბრიდან აბსოლუტურად სხვანაირი ეტიკეტები უნდა დახვდეს მომხმარებელს, ევრად უფრო დეტალური, გარკვეული პროდუქტები იქნება გამოქვეყნებული, შრიფტის ზომა უნდა იყოს ფიქსური და შეიძლება მომხმარებელმა მაგალითად ვეღარ იყოს მისთვის შოკი პროდუქტის დამზადების თარიღი და ნახოს ფოტოები. მხოლოდ ერთი თარიღი უმჯობესია გამოყენებული იქნას მდე ან გამოიყენე მდე. ესეც აუცილებლად უნდა გაუგმართოთ მომხმარებელს. ეს ნიშნავს, რატომ გახდა ეტიკეტი სხვანაირი, ეს არის მისი ინფორმირებულობის ერთისთვის და მეორესთვის დედამიწის რესურსების დაგვრჩვის. იმიტომ რომ მნიშვნელოვანესია ჩვენ გამოვიყენოთ თანაბარისია და დამზადების თარიღს კიდევ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ უნდა ჰქონდეს. და აქვე კიდევ ინგრედიენტებში შეიძლება იყოს ალერგენი, მაგალითად ის ჩვენთვის თვითონ წყინარი მიახური შეიძლება ეტიკეტზე გამოქვეყნებული გახდეს მომხმარებელს და გაუკვირდეს რატომ არის ეს. უბრალოდ იმიტომ რომ გარკვეულ ადამიანებს მიახურის მიმართ აქვს მომეტებული მოგელობა, ის ალერგენია და ახალი კანონმდებლობის თანახმად ასეთი ალერგენები უნდა იყოს უფრო მუქად მიწოდებული ეტიკეტზე ინგრედიენტებში ჩამოთვლილი და ამაზე კიდევ ყოველთვიურად ძალიან დეტალური და არქივიერი უნდა ხდებოდეს მომხმარებელთან ურთიერთობა, რათა მან გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი და იყიდოს მხოლოდ სათანადოდ შეფუთული ეტიკეტირებული პროდუქტი, რომ რაღაცის შემთხვევაში, დარგოლ შემთხვევაში დიდი მადლობა ქალთან ეკატერინე გურკაძე, სურსათის უნებლობის ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით სუნელების რეალიზაციაზე დაიწყეთ საუბარი და პრინციპში მოვიხილეთ ზოგადი სახელმძღვანელოს, როგორ უნდა მოიქცეთ არამარტო სუნელის, არამედ ზოგადად სანამ პროდუქტს შევიძენთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. თან კი დღეს ამ თემით ვასრულებთ გადაცემას და უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით შევხვდებით ხვალ ზუსტად 19 საათზე. კარგად ბრძანდებით.